სულ ვაქებდი, კაი ბიჭია თქო. ეგეთებს უნდა აგინო. ბოღმიანი მგრაფე დეი ბოღმენ ოპერაციის ფული რომ მოვაგროვეთ გასკნით გულზე. რა თქვაო? რა ვიღაცის ვიდეო ქნა ჩაწერილი გიო ღმერთმა დაგვიფაროსო დახმარება ვითხოვოთო ჩვენო გვაქო იმის საშუალებაო რომ დახმარება არ ვითხოვოთო ვიღაცის რაღაცა უყიდენ არ ვიცი ხო და ვერ გავიგე ხა ეს საჩუქრებს რო უგზავნეს აქ ხალხი დახმარება არ არის რა მნიშვნელობა აქვს ფულს შაგირიცხავენ თუ საჩუქრს გამოგიგზავნიან ის საჩუქარი მე ხო გადაგაქ ამაზე PayPal-ის ანგარიშზე როგორ ხარ? გავახარ დღეს ვარ ენერგიულად. ხო აღარ გაკაცებული კვერცხები. დაი სულ მაკიაჟი რაფერ გიკეთია. ხო რა იყო მე ახლა? ახლა შეხედე მანახებ ჭხილი? აუ ჭხილები დამკვდა. იმდენი მიზახი შეხედე მე ნახეხი ოჯახის ნახეხი ჭხილები რა დღეში მაგ. შეხედე არც მაკიაჟს ვიკეთებ, შეხედე მუნი მჭირს წარბზე აგერ. ხო, კაი. მოდი აგერ. რა შობი, დაი, რა ხდება ახალი და კაი მითხარი ახლა. რა ვიცი, დაცხა სელენა, ნამეტანი დაცხა ქუთაისში. პრივეტ ბალი. გოგო, შეხედე, აი რაღაცა მაინტერესებს, სერიოზულად მინდა კითხვა დაგისვა. ქუთაისი თუ ქუთეისი? გაჩი ქუთაისი არ თქვა თუ არა აი ბავშვს ვიცოა რომ გაგთიშავ აღარასოს აღარ ჩავთვალ მაგას ამბობენ ძირითადად სხვა დებილები მაგას ამბობენ დებილები მაგას ამბობენ სხვა კუთხის ხალხი დადაციმის მაინტერესებს არც ერთი სამეგრელოს მე რაღაცა დებილობას უძახი არა ქუთაისია რა ქუთაისი ვინც ხარ შემევიდა წეხა ნევიკრიფი აღარ გავჩერდია რა ვინ მოგიშალა ნერვები მაგას მოუწოდე იტალო იყო მე ხო მე აღარ ვიგინებ სელნა მაგრამ გეთახმები 100%-ით მე შევიგინები და აი მითხარი და იგინე ხორცები ერთი თუ გიყოლოთ ხო ვინც ხარ ქუთაისი თქვას ქუთაისზე ხო იმას მოუტყან კარგი სტრაკი მადლობა რა ქუთაისი გალო თბილის უძახი თელის მეგო რომ მათ რა გვისწრებს შეხედე სპეციალურად გამართო ლაპარაკში არაფერი არ გაგაჩი მე ჯადო გამიკეთა სპეციალურად რომ არ მაწნა არ მოვუგო მეგობრებო არ ჩაქრება იმედია ქარისხევ ჩაქრეს მე დედა მე მობილური ინტერნეტი მე დედა აქანა სამუშაოთ რომ შემოვდივარ ხო ჯიბის ინტერნეტიც მაქვს გვერდზე ჩადებული ამ კიდია თუნდა მეორედ მოსვლა დაიწყოს თქვენი დარდეთ მაგით თორე მე რა ხოძევა სურვილებს არ მინდა სურვილი რამე სურვილება ქალ გაბრაზებულია რამე მე ისეთ სურვილები მაგენას որ მარსა და ქალო არ მინდა მაგრამ რა იცი რა ხდება ამიტომ ალაიქოთ 900-ზე მეტი ხარ და 300-ზე ხარ ალაიქოთ მადლობა მეგობრებო ვიაქტიუროთ მართლა სულ მიგებს როგორ შეიძლება აბა კი რა სულ უგებ ტყვილი სულ მიგებ ქალაქო ბანა ით აუ მეზარება იმიტომ რომ სულ აგებს და მაგიტო აი აგებ ახალ ხო არა ერთხელ მომიგო აი ერთხელ კი რა ორჯერ მოდი შეიძლება გო ერთხელ მომიგე კაი ხო რა იყო მე მოგიგე ორჯერ შეგერგოს 7 ვარდი გვიდა ჩვენ ახლა მოგიგებთ მადლობა 7 ვარდი გვიდა მე 7 ვარდი და არც ის არ მიგზავნიან ვაიმე 1 ვარდი იკასგან ინო გაიწევატალი მადლობა მეორე ვარდი კიდე და ვერ შევავსე ადამიანები და ვერ შევავსე ნე მადლობა ლუკა მადლობა ვაიმე 5 შევავსე მე ვერ შევავსე მადლობა კაი აღეს ხარ მადლობა მადლობა ვის გამიგზავნთ ვარდები და ვის გამიგზავნთ იდე მოვუგებთ ხო მე ვიღებ მადლობა მეგობრებო კარგად ნიკა შენ როგორ ახარ რატო შენ და ლაიქე რო შემოხვედი ეზე ქალაქი უთხარიო არ თამაშობთ აბა რა ვშობთ ახლა არა ეზე ქალაქი უთხარიო ეზე ქალაქი ერევანი აბა რა არის ეზე არ არის ქალაქი ეზე ესპანეთი კიდე ესპანეთი ქვეყანაა გო რა ქვეყანა დესავით და ვიცი მარიამი მადლობა მადლობა ნეტაშა გაიხარე ჩემო კარგო
მეგობრებო, მოვუგოთ რა. და 1000 კაცი უყურებს იმას, სულ. 3 რიცხვში. მადლობა. მასთან კორწილს ვერ ვნახავთ რა ვერ. მადლობა. რა ვქნა თონა რა გიყო? მადლობა ჩემო კარგებო. მაგდა პერტაია გაიხარე ძალიან დიდი მადლობა. ამოქოქავენ ახლა იანი გადაგვიყამო. სტელე მოემზადე ბოლო წამზე ლომს გირთყამო დამიწერენ. კაი ჩემო კარგო მზადა ვარ. თინა როგორ ახარ? ლუსი რო გაწერიან ახლა მე შესაძლებელი. მადლობა ჩემო კარგო. ლუსი რატო დავიმახსოვრე შენ სახელი? იცი? იმიტომ შენ დედა ჩემი სახელი ქვია. მერც გეფიცებ. თუ ესე ვერ დავიმახსოვრეთ მართლა. შენ ბინასთან გამოვიარე საკაზად მეთქი ნახავთ ხო მართლა მე ჩავნ ასე რაფერ ნახავდი სულ და კი არა ვარ ბალკონზე და დაგიგა რაღაცა არა ესე კი ვიხედები ხოლმე მარ რაგაცინებს ხალო უზენ წარმოგიდგინე ბალკონზე რომ ზეხარ და ხალხს რო ხერს უკნე კეთი ეგიდულაშვილი. არა, ბოშოს, ფსა რამდენი გევედი, იმდენი ვიღაცამ გამეიხედა და რაღაცა ვიზახინა, ახლა არა. აღარ გავდივარ, ახლა ვერიდები. ღამე უზეს არის. გოგო, კეთი. შეიძლება მოთხოვდა ერთი ბოზი, ხო და? ირმა ერქვა, ხო და ისა რა ქვია? ხო. წევიდნენ, მე რეიგენი უცხოეთში, ხო და მანქანები აკითხავდნენ ღამე უძახდნენ ირმაში შუქები არ იყო. ხო და ამეში გაიხანერებ მეძინა. თქო დიდი თმები და მაშინ ხოვული თმები გაძეძილი ვიყავ. ხო და მეთქი გავალ ვეტყვი რომ აღარ ცხოვრობს ახანა ირმა თქვა და გევედი აი ვაზე ბიჭო გამევიდა ირმაიე. არა მომივარდე და კარი არ მიმაშტამბონე. დიდი ჯიბი ზახის შებანი შენ დამოტყულა შიგნით. დედა რა კარგად ვიცხო ერთო შეგვარი მეგობრებო გაალაიქეთ მადლობა გამოწევი ბიჭო გამევიდა ირმა და მაგარი ტიპია რაო სევერი ახალგო გაიხარე თაკო ჩემო კარგო ვიკა მადლობა ანასტასია გამოწევს მადლობა ვიკას ასე მადლობა ჩვენ მოვიგეთ ხო ასე მოგიგესელე აი გრე თან კარგობა ლარღობეში რა მადლობა გამოწევისთვის ნუ მადლობა მიყვარხარ კეთე მეც მიყვარხარ ბეგო მე მიყვარხარ საუკეთესო ხასტე ესე მიყვარხარ ბატონო გაიხარეთ მეგობრებო რატო მომაგებიეთ ერთი ხელი გო მეც მიყვარხარ ყველა კარგი ადამიანი ოღონდ გაიხარეთ ჩემო კარგებო დედა აი რაია კეთოსთან ვერ შევდით და ხომ მომკლენ ამგედმა მე არაზრს ვითამასეთ დაო აშენ არაზრს გეთამაშოთ თუ ვერ მივხვდი რა გინდა მეგობრებო გთხოვი ხილეთო პირადი შეტყობინებაო საჩუქარი მოგიმზადეთო აბა ხა შენ ახლა ისეთ საჩუქარს მომიმზადებდი მადლობა დონდოლაძე მადლობა მეგობრებო ვინც ალაიქეთ ელინა იუმორი აქვს ლიჯავსო საკვერცხები მოგიწვა კიდაი მირჩა აღარ მტკივა ხო ახსოვს ხავს ხედავ კითხულობ ადიალა და გამითფა საკვერცხები არა საკეთებთ ის უნდა თქვათ მე არასოდეს დავალაიქოთ ხალხნო 600-ზე მეტი ვართ უფრო მეტი უნდა გქონდეს ქულები ნუ გეზარებათ ფასიანი არ არის ტკბილებო მეგობრებო ხუთი ვარდი გვინდა სხვადასხვა ადამიანი ვარდები დავაწყო გულზე შემდეგ ლახაც ხმელს ნუ მისპამავთ ოღონდ ერთი და მე სხვებს ვერ ვკითხულობ მადლობა შევაფსეთ თამუ გაიხარე მია შორე მადლობა გოგოებო დაიმე შეივსო ჩემთან პირველად მადლობა маш თეო მეგობრებო ყველას უღრმესი მადლობა შენ ლია მადლობა ჩემო კარგებო
ნატალი წითელი გულებისთვის მადლობა 1-2-3 მეგობრებო, გაიხარით. მადლობა, სუნამოსთვის ჩემო კარგო. და სუნამო მიმთავრდება. არა, ჯრა მიმთავრდება მაგ. ახშე მომიკი აიმე, მადლობა მარი. მადლობა ლია. მე კაი ძალიან გადავუსწარით რაღაცნაირად ხერხულად ვიგრძენი თავი. ისე შენ რა გითხარი მადლობა ლია. მირანდა მადლობა 1-2-3 მადლობა სელენა შენზე დაწერეს და ხე კითხვა აქვს რას უნდა მოსხმარობსო მე მიყვარს ბაქარატ რუჟი 540. ოკეი ხო გაიგონეთ გბილო იმედა გაიგე ვისაც გქნათ შეგიძლიათ მიყიდოთ. სელენაო თვალის ოპერაცია თუ გაიგეთეო 20-ში ვიკეთებ. აჰა ორივანი კარგები ხართ, გაიხართე, რამე ქელი. იმანახევ აჰა კი მადლობა ვარაფრის ვივიენ სტელე, პრიჟეთ. მადლობა მეგობრებო დაალაიქეთ თან, მე მადლობა ლია. იქეთ რამე არ მოხდეს. არ გადაუთხარ რამე მატარებელიან, ზაღლიან, რაც კოსმოსი, დელფინი. და მუთვის სუნი მევიდა ლომი. აუ დადაქალდითო ჩვენ დიდი ხანია მეგობრებო სელენა მე ისა გაჩუმდი მე უნდა ვთქვა დედა ჩვენ როდის დავდაქალდით იცი ადრე 2 წლის უკან ბინის ფულს რო ვაგროვებით რო ვთამაშობდით კაპიქსზე რო ვადებდი მე სელენა რო ჩამერთო და რო მირჩია სელენა გახსოვს კი ხო ტელეფონი სელენა მირჩია აი მის მე ვდაქალოთ ჩვენ დედა მადლობა დონდოლაძე კიდე დიდი მადლობა მე ყველა კარგ ადამიანთან ვიდაქალებ ბინძურებთან არასდროს სტელე მაგას სუნამოს ბიძაშვილია კოსმალაო. აჰა, ერთი რას მაქინას ვისხამ, მე რა ვიცი. არ ვიცი. ერთი არ მოდი კიდე ერთი ვითამაშოთ. ხო, კაი. წავაგეთ. ვაი, შეგვირცხვა ნამუს ქალო 700 კაცი ვართ. დედა ჩვენა ვართ 120 კაცი. ხო და სელენა მართლა კარგი ადამიანი არისო. კი ბატონო. არა რაც მართალია მე მიყვარს სიმართლე მართლა კაი და ორი ვიყო მაგრამ ერთი ვარ ორი კი რა 100 იყავი ღმერთო ამრავლოს შენნარი და ჩვენნარი ხალხი ღმერთმა ჩემ აბა უნდა იმრავლო შენნარი 100 ერთდროულად ამინდა მე ხო დავაქციეთ გოგო შენ ბერლინს დააქცე და მე კუთა რას დავაქცევ დავაშენებ სამყაროს ვაი დედა აბა რა დაი რას დავაქცეთ ნეტა ბევრი იყოს მართლა მე პროსტა ერთი მინუსი მაქვს ცხოვრებაში, ბევრს ჭამ. არა უშავს, მეც ვჭამ ბევრს ხანი. მაგრამ შენ და სახა არ ამგონი, არა როგორ არა, რას კადრობ, ქალო, შენ მე რომ მომშვიდება, მე მიქარიხა. გაჩვენ არ გერგება და ჩვენ გვერგება. ხო, მე მართლა არ მეგება, დედას ვიცი, მართალი თქვი ახშე. მე ვაფშე აბა რა ვიცი. ხო და თქვენ მაგიროთ ვსუქდებით ჩვენ აგს მოველინეთ რომ ვიტან მაგირად. ჩიხალები მოუხდა კი მანქანა სანკაია გირჩევთ ვინმე თუ აპირებთ გამოწერას და ყოყმანობთ აუცილებლად გამოწერეთ გორაფერი გამეიწერე წითელი მაგიც ხო რა იყო ახლა აბა მანქანა წითელია და რო ჩამოვა ქუთაი ხო გამასეინებ მანქანა აბა რას ვიზამ აბა რა როგორ შეჩამოდი აქამდე აბა მე ვიჩამოდი მუსიკა და ისე გაიხარე ჩემო კარგო სახელი არ წერია თქვენია ხო პაატა შენაგდეს ამხელა ხიპით უარგისი კაცით გადაგიშიდა პატრონი გონონა ვაშაკმაძე მართლა შენ კლასელი იყო კი შენახა გახვალ იქანა სუფრაზე სადღენგზელო სიტყვი და აგერ დაბიო ხარ პაატა ფუ გადაგიშენდა პატრონი და იმაირ კაცებს რა ვუთხარი მე რა უნდა მაპაატას რა უნდა და ეს დამალული ის არის იდარასტი გეფიცებ თუ არა ახლა ვეწამაგლიჯე თავი ხელი რომ ჩამოხვიდე გაგიწევდება სასწაულების გამო ჯერ მოქალაქეობა უნდა ავიღო აქ ჩემო კარგო და მე ჩამოვა ერო კაი ხარ დედა ვინა აშენე უარესობისკენ მიდის საქართველოში უბედურა დელენიკა გოგო კვან გაიხარე ემ ბალა იყო თბილებოერსკავა და შენზე ოცნებას დიდი ხანია მოქალაქეობამდე კი რამოდენიმე წელი არის რა 1-3 წელი მაინც მინიმუმ კარგად ლიკაშე როგორ ახარ შენი და როგორ არის? კაი ხანი აღარ მინახე. კარგად არ გაუჩეს. აი ბოლოს ნახე იქანა ვაიმე ისე
მაგის ლიფი კიდე სახში მიდევს აგენ. მისაცემი მაგ ლიფი და რაფეო 2 წელია. რამდენი დრო გჭირდება მოქალაქობაზე კიდე? 3 წლამდე შემოყავდა. მამიდაშვილს მიულოცე ვაიმე გადაში. არ გვაინტერესებს. აგვისტოში გახდება 4 წელი. რა მალე გადის დრო ღმერთსკებიცები ძალიან მალე გადის. ანუ 2021-ში ჩამოვედი, ხო, 4 წელი გახდება. და საბუთების აღებიდან გახდება 3 წელიწად ნახევარი. მე მახსოვს სელენა რო წახვედი შენ იქ ლაივი იყო, მე მგონი ლაივი იყო, ერთად რო ცხოვრობდით, ვიღაცებთან ერთად რო იყავი. ხო, მარია და ის იყო კიდე ევა. მარია იყო, მაგი ხო, მახსოვს. ისო მადლობა, სელენა რომელ ქვეყანაში ხარო? ბელგია, ბრიუსელი. ბელგია მეგობრებო. საფრანგეთი რატო? ბელგიაში ვარ. კაკადო. დავალაიქოთ მეგობრებო, ნუ გესალმებით, 100 კაცი ხარ და უფრო მეტი. ხეთი მარგალურ გიჩქუნოვო და ვაი თუ მაგინებს ახლა. არაო, გეხუტუნეო, მეგრელურადო. მაშინ გეიხარე. მე ხუთჯასავით გიხა მე მეგრულადო. მადლობა მაშინ. ვინსპექში ვარ, ჩემო კარგო. ბილი გოგუებიო. მოვინახულე ბრიუსელიდან არ მომეწონა. რა ის მეგრული ვიცი, მეგრული კი ქართული მოვიწყდება. რატო ბრიუსელი ულამაზეს ქალაქი არის სიმწარე. არ ვიცი, არა, რო ვიცი, აი პროსტა რო ვიცოდი, ახლა ხო გევიგებდი რაც დაწერე რა, ანუ მოთვალში მიწი. ნინო, ძალიან დიდი მადლობა TBC ბანკზე, ნინო 4 ლარისთვის გაიხარე. გოგოსელეო. არა, მეგრული გეს, აბა მეგრული გეს და მეგრული მესმის გინება. მაგრამ რა ვიცი, ახლა სხვადასხვანაირი გინებებია და ყველა მეც გინებები ვიცი მეგრულად. გაიგო ხალხო ასმარათა დავწერთ, რა ვიცი მე. ნიც მადლობა, თამო, მადლობა. მოგიგენ ბოლოი. ხარესა ვარ მე და ფრანგულად საუბრობ, ისედაც ფრანგულს ვსწავლობ. კაი და იმიდი წევედი არა უშავს, ხვალ ვითამაშოთ კიდე. მიდი, შვიდობიანი ღამე, დროებით. დაკოცე. აი, მიდი. ანტვერპენი არ ჯობია სელე. რითი ჯობია ჩემო კარგო. რაც ბრიუსელია, ის არის ანტვერპენი. არაბეთი არის ერთიც და მეორეც. სელე. ვაფრენ ამაზე. ბრიუსელი იმიტომ მიყვარს, რომ სიმწვანეში არის ჩაფლული. სიმწვანე და ხასხასა სიმწვანე, ლამაზი პარკები, ძველი შენობები. ლოგინს ქვეშ არ შემძვრალი. და მე რა ისწავლა ხალხო ლოგინს ქვეშ შეძრომა და აღარ გამოდის იქედან. შევწდი არ უნდა მეყიდე ესეთი ლოგინი, უნდა მეყიდე ის რო არის მთლიანად დასადები რო არის. გაიხარე ჩემო კარგო, ნორიძე ხარ ნამყოფი, რატო არ უნდა ვიყო ნამყოფი? მიყვარხარ, მარი ხოჭუჭას არცალია და არ ჩემოდის. შეძულდა აქ TikTok-ში ყოფნა. სიხასხასე მერე ნახეო. რა ჩემო კარგო, სამსახურში ყოველი დღე ნორდიდან მივდივარ. უამრავი ხალხი მოძრაობს იქ. ხო და მაინდამაინც ქართველებს აქვს გართულება. სენენა მიყვარხარ გოგო. დიდი მადლობა ჩემო კარგო. სელე ყოველს პოზიტიური და საყვარელია. გაიხარე ჩემო კარგო. დინანტშიც ვიყავი, ძალიან მომეწონა, ძალიან კარგი მიყვარს ეს გოგო. გაიხარე ჩემო კარგო, მე სიმართლე გითხრა არაფერი არ გაოცებული და არაფერი არ მაოცებს. და მე ვნახოთ ოპერაციას რო გავიკეთებ ჩემი ახალი თვალებით, იქნებ გამაოცოს რამე. მადლობა მარი, როცა ჩამოსვლა ჯერჯერობით ვერა. ჯერჯერობით ვერა, იმიტომ რომ არა ვარ მოქალაქე აქ ბელგიის. არა, კი დადიან ისე გაქნა ძალიან ბევრი ქართველი დადის ჩვეულებრივად, რავი, მაგრამ მე ბედი მაქვს იმნაირი
წამართმენ საბუთებს საქართველოს რო წავიდე. არა მესმის ვერ ვიტან ფრანგულ მხარეს. პირადობა ხომ გაქვს? კი, პირადობაც ამაქვს და პასპორტს აღებაც შემიძლია. თვალები. ჩემ გარკვეულ შენ გადასაწყვეტია და შენი რა ქვია ვისი ტანდა ვის არა. ჩემთვის პირადად არანაირი განსხვავება არ არის არც ფრანგულ და არც ჰოლანდიურ მხარეს შორის, იმიტომ რომ ორივე არის არაბეთი ჩვეულებრივად და დიდი შეგრძნება არ მაქვს რომ ევროპაში ვარ. გინდა ანტვერპენი იყოს და გინდა ბრიუსელი იყოს. აქ კიდე არ გაკვირდება ხალხი ქუჩაში ისე როგორც ანტვერპენში. ანტვერპენი არის ჩვეულებრივი თბილისი. გარეთ რო გახვალ, ყველა გიყურებს, გაკვირდება გიჟივით. მანდარო ვიცი ვირუსი. ანუ როდესაც ქალაქებშია. ხო შეიძლება. მაი როდესაც მოთხოვნილი გააქვს ტოლვილის სტატუსი თუ რასახიან მაგას, მადლობა. და ხარ ჩაბარებული აქ. არ გაკუფლება წახვიდე შენს ქვეყანაში. кейს გააჩნია. ჩემი кейსით მე არ მაქვს წასვლა ჩემ ქვეყანაში უფლება. ჩემ ქვეყანაში წასვლის უფლება. და ხა თუ ვინმე ჯანმრთელობის მხრივ არის ჩაბარებული, იმას შეიძლება გქონდეს უფლება რომ წავიდეს, მაგრამ მე ჩემი кейსი არ არის ეგ. მე შემიძლია წავიდე მაშინ, როდესაც ავიღებ აქაურ მოქალაქეობას და აქაური პასპორტით წავალ. სხვა შემთხვევაში კიდე შემიძლია მივწერო კომისარიატს და ვითხოვო უფლება, რასაც აგვიანდება ძალიან დიდი ხანი პასუხს. და კიდე უნდა იყოს რამე აუცილებელი ისეთი რომ მოგცენ უფლება წახვიდე საქართველოში. კარგად შენ როგორ ახარ? ხო და ისე ძალიან ბევრი დადის, ეგ არის ძალიან ცუდი, იმიტომ არის ცუდი, რომ ეგ ყველაფერი არის ერთ-ერთი მიზეზი იმის, რომ ძალიან ბევრ ქართველს ეუბნებიან უარს შეფარებაზე უკვე აქ. ეუბნებიან ყველას, რომ თქვენი ქვეყანა არის უსაფრთხო. მარტო მაგის ბრალი არ არის, მაგრამ ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ეხლა როგორი არის, ხო, ჩამოდიხარ საქართველოსთან და ეუბნები აქ, რომ ხო, იქ ვიდევნები, იმიტომ რომ ვარ რაღაცა გეი ან ტრანსგენდერი ქალი და მე დგები და მიდიხარ. ხო, რატომ მიდიხარ? თუ შენ იქ გდევნიან, რაღაცა ბრუნდები, უკან ესე იგი არ გდევნიან და მაგითო ბრუნდები, ხო? ყველაფერს აკვირდებიან, შემოკარგო ისინი. და შეიძლება ჩაბარებული იყო. ფაქტურად ჩაბარება საქო. რატომ? მე არ ვიცი სიახლეების სიმართლე კითხრა, მაგრამ თავი ტრანსგენდერ ქალებს ანმალი აძლევენ საბუთებს. აი რაც თქვი ეგრეა. ისე რაღაც არეული არის, ხო ჩაბარების წესები გამიგია. ხო და არ ვიცი. რა ვთქვა? სესელეზოქს ისეთი პედი აქვს, ყველაფერი უცებს აკეთებენო. ხო, გამართლებაზე არის, მაი. ისე კენეტრება საქართველოს. ნუ აი ქართული რაღაცების ყიდვა მენატრება, თორე ხა დიდად რა უნდა მენატრებოდეს. არაფერი ისეთ განსაკუთრებულად. ასელე სახელმწიფოს გამოყოფილი ბინაში ხარ? არა, ჩემო კარგო, ეს საფრანგეთი კი არ არის, ან გერმანია. ბელგიაში არ არის ეგრე პოლიტიკურებზე უკვე ძალიან გაჭედეს. მოკლედ ვიცი, ყველას უარი აქვს თითქმის პოლიტიკურზე არ ვიცი შეიძლება. ხუთი სადარბელი დუბაიში. მე რომ მინდა გეცები არაფერი არ გამომდისო. აი მე უმეტესობა ეგრე ვართ. ხანდახან არაფერი არ გამოდის. ხანდახან რაც არ გვინდა ის გამოვა. რაც ძალიან არ გვინდა ხოლმე გულით ის გამოდის, რაც ძალიან გვინდა ხოლმე გულით ის არ გამოდის.
ნაცნად გაიხარეს და დავიღალეს თუ იღლებოთ ვერ გეტყვიო. Baime, ვერ მინუიტყვი ეგრე მაი არაფერი უიღბლო არ ახარ. ის ადამიანები ისეთ გაჭირვებაში არის ზოგიერთი, რომ იმათ შემყურე, ჩვენ როგორ უნდა ვწუწუნებდეთ. ახალ სერიალის ყურება დავიწყე. მეორე 3 დღე არ ვუყურებ. ცრემლი არ შემშრობია თვალზე. მეც უაზროდა ვარ. სისმარს ნახულობს. კარგად, შე როგორ ახარ? შეგვებით კი შევეგოთ, ჩემო კარგო, მაგრამ დავამთავრე სტაჟი. ჩემო ქუთაისელი. გაიხარე. სტაჟი დავამთავრე. ნუ ყოველ შემთხვევაში თვის ბოლომდე ვისვენებ მაინც, იმიტომ რომ 20 ოპერაციას ვიკეთებ და მანამდე პასუხი იქნება ალბათ. ოიმე და ოიმე. ვარ შემოვა დღეს არ ვიცი. თუ იქნება დადებითი პასუხი პირველიდან დავიწყებ მუშაობას კონტრაქტით და თუ არ იქნება, მაშინ თავიდან რაღაცას მინახავენ და კიდე გამიშვებენ. ოღონდ აღარ დავთანხმდები ერთთვიან სტაჟს. იმიტომ არ დავთანხმდები, რომ უკვე გავიარე მე და ეხლა უკაცრავად რამდენი გავიარო უფასოდ სტაჟები. ვირივით მუშაობდი 1 თვე. თათია გაიხარ, ჩემო კარგო. ხო, პეტა მოდის რამეჯი. ანუ ყველაფერს მე ვაკეთებდი. თვეების გაურეცხავი ტუალეტი და სამზარეულო გავუწმინე, გავუწკრიალე, ისე დავტოვე. მართალი ხარ, გაიხარ ჩემო კარგო. ნუ მე რა შევატყვე იმ კაცს, კაი კაცი არის ძალიან, მაგრამ არ ამგონია მიყვანოს. იმიტომ რომ ისედაც ყავს მაგას იქ ძალიან ბევრი ხალხი მოდის ნახევარი დღე მუშაობენ. მეგობრებო, დილით არის საქმე და უკვე საღამოსკენ აღარ არის საქმე. ანუ წარმოგიდგენთ 2 საათის მერე ფაქტიურად საქმე აღარ რჩება. ორსაც მე ძირთად ტანსმელებს ვასწორებ ხოლმე. სელე მოითხოვ შენ ახლოში გო. აქვე არის მაი, მაგრამ ძალიან პატარა არის. ასე შორს ცოდვა ხარ. ნუ ასე დადის ყველა. მე ხარითი ვარ ვიღაცაზე მეტი რო არ ვიარო. რას ქვია უკაცრავად. ჩემო კარგო, სტაჟის სწავლება არის ეგ და ეს არის, რა ქვია, დრო არის იმისი, რომ მაგალითად თუ ვერ აითვისებ იმ ერთ თვეში და უკმაყოფილო დარჩება, შეუძლია უარი გითხრას. ესეთი პროგრამა არის არტიკლ 60. არტიკლ 60 ქვია ამ პროგრამას. და მაქვს 3 სტაჟის გავლის უფლება. მანქანა არ მყავდეს კიდე ხო? აი რო გავიკეთებ თვალების ოპერაციას, მე ვიფიქრებ, ხوار ვისწავლო მანქანის ტარება, მაგრამ არ ამგონია. ერთი კვირაში და 2 კვირაში გეტყობა შეძლებ თუ არ შეძლებ. თუ რასკა ესეთი წესი არის ჩემო კარგო არტიკლ 60-ზე. ყველგან სხვადასხვა წესი არის.
და იგივე ხალფასი არ არის, კაც მე ვიღებ დახმარებასთან 1314 евро არ. და ეკაც 1314 евро ხო ჩამერიცხა. გოგო, ნუ ატარებ ჩემ მოწერილებს, არაფერი არ წამიკითხია. ნატო გაიხარე. სატო 25%-იანი ფასდაკლება მქონდა. არ ჯერ პასუხი. ანუ დღეს რა აღმოვაჩინე, მე ხო მაგვითი და შარვალ სრულიად ახალი იყო. მოიცადე განახებთ ხა. ეს შარვალი ვიყიდე 5 ევროში, მოიცადე. ეს შარვალი ვიყიდე 5 ევროში. ნახეთ. მარკას დააკვირდით და მერე ამას. ანუ თურმე ეს დიდი ხარია მაგ. სად არის ამის მარკა? ანუ ერთნაირები რო არის შეხედეთ. ესეც ეს მე მაგ და შეხედეთ. ანუ ზედის ქვედა მიყიდია მეორადებში. დღეს აღმოვაჩინე. აი მე და ვეცი ვეტაკე. რა დამთხევაო? ხო, დღეს მოსკენ რა ქვია მივხვდი რომ თან მეთქი კაცო. ეს როგორ გავს ჩემ ზედას. ხო და ძალიან გრილი შარვალი არის. ისე სულ ბრენდული ტანსაცმელები იყიდება იქ. რა კაი ძვირები არის. არ არის იაფი. მეორადი უძახე და რო შეხვალ ესეთი ფასები არის. იაფი არის მარტო პატარა ბავშვების 6 წლამდე. ჩასაცმელები მაგალითად евро ნახევარი 2 евро და ეს შემდეგ. გაიხარე ჩემო კარგო. ისე ამ მაღაზიაში არ არის კაი ტანსაცმელები. აი იქ არის კაი ტანსაცმელები, სადაც მე ვიყავი. აქ არ ნამყოფი რამოდენიმეჯერ ამ მაღაზიაში. ხვალა ორ შაბათს წავალ ამ მაღაზიაში განახებთ. პატარა არის პროსტა. Привет, Нина. თათია გაიხარე. ძალიან პატარა არის. თან ისეთი ცუდი შეფასებები უწერიათ. Google-ში უხეშები არიანო ძალიან. ისე ვიღაცა კაცი და ქალი არის სულ მარტო. ასაკიანები, ბელგიელები. მადლობა ჯინა. ეკნა არ მიდიხარ ორ შაბათს უნდა ჩავეწერა ხო ამ ჯანდაბაზე. ოპერაციამდე მოვიშორო ეს თვალიდან, წარბიდან. ყველაფერი ვედროვე მე დამიმართოს. ახალი ჩამოსული ვიყავი ბელგიაში და ვიღაცამ დამიწერა ესაო. მზე არ არის ბელგიაში და მეთქი რანაირად არ არის კაცო მზე მეთქი. ხო აი გავადრო და ესაო ნახავ კანზე 1000-ნაირი პრობლემები რო დაგემართებაო. მე მიხვდები ყველაფერსო და მართლაც ქალო გევიდა რომ ხან რამჭირს კანზე, ხან რამჭირს გეფიცებით. ანუ რაც ცხოვრებაში ავად არ მყოფილი ვარ და ალერგიები არ მქონია, აქ დამემართა ყველაფერი. თვალებზე ვიკეთებ ოპერაციას. აი ამხელა გამოყლებული როჟა ხარ ღმერთო. კაი რა, კაი. ხომარ გამოგიშრა. რა ვიცით რაც მე ამ სახეზე ვიზილა ხოლმე რაღაცებს რანაირად გამომიშრა. არ გეწყინოს და ძაღსახეს ნუ ალოკიებო. აცრილი არის კაც ბობო ყველაფერზე და დამუშავებული არის ჭიაზე.
მე გამომიშვა და ექიმა კრემი გამომიწერა. ტანზე გეუბნები. ტანზე ვიყენებ მე, ესე ადრე არ ვიყენებთ, მაგრამ აქ უკვე ვიყენებ. ტანის კრემს. ჩუპაპი მონიანიო. შედიდათ არ მიყვარს, მაგრამ აი მე წაია. სოკი რა გამოყლებული არე. რანერი კომენტარებს წერთ ბიჭო რა უბედურება. ვიტო მაგარი როჟები არიან. ხო გოგო ამის ვიქნებოდი. ესე შრება ხო აქ ყველა თითქმის გამომშრალი კანი აქვს. აშკ როგორ ახარ ჩემო ტკბილო ხო აქ გოგო ამის აჰა ეს დავიდეთ. შოთა როგორ ახარ? სად დაიკარგე? Ladies and gentlemen, I am back. Baby, hold your breath. ladies and gentlemen, Bitches, they gotta check in with the queen. I'm the alpha, the omega, everything in between. Oh, Ride with the mob, Alhamdulillah. Check you and me, and we get bitches, they gotta check. მინდა რომ ისე მოწიწლის ვიყავო. და ეს დაღამის მკლებავი ეფექტური იქნება. რაზე ჩემო კარგო? შევსხლი შპრიცელში რა ვიყრებ წერსო. სახეზე სელე ჩემო კარგო ვიყენებ მე დღისაც ღამისიც რავი ყველაფერს ვიზილავ სახეზე ბაროსელე ბარო წარბებზე არა ჩემო კარგო რაღაც ალერგიული რეაქცია მაქვს წარბებზე არაფერ შუაში არ წყალი წარბებთან სხვაგან რატო არ მაქვს ანუ თვისაღებავი დავიდები და იმის მერე დამემართა ან ეგ თვისაღებავი ან კიდე რა ქვია როზმარინის ზეთი თუ რაღაც ჯანდაბარო არის ან მაგის ბრალი არის თორე სახეზე არ მაქვს მე არ დამუწუკიდებ რაღაცები არ მოწუხებ სახეს სიმშრალე და რაღაცები არ მაქვს მე სახეზე არ მეკერცლება ერთი ფორების პრობლემა მაქვს მარტო ფორები მაქვს გაფართოებული ზოგადად არაფერი და ძირითადად ფორებზე ვიყენებ რაღაცებს ხოლმე რომ შევამცირო კი ვამცირებ ხოლმე კარგად ფორებს, მაგრამ მაინც ახლა ხო ის არ ქრება ფორები. ой, როზმარინი მაინც ალერგია. კაცო, ხო, ისეც ბევრი ამბობს მაგ როზმარინზე, რომ ისა რა ქვია. ეგზემა გამიჩინაო და ეგზემას გავს ესეც. ბებანტენი არა კაცო ვიყიდე კრემი მაგრამ არ მიშოლა და მივიდე ექიმთან და ექიმი გამომიწერს რამეს ერთ რამეს მივხვდი რა არავის რჩევით არაფერი არ უნდა იყიდო ექიმთან უნდა მივხვდე უეჭველი თორე არ შველის ტყუილა ვიყიდე კრემი რა საქმიანობო ჩემო კარგო ამჟამად უმუშევარი გახლავარ ვარ დახმარებაზე ვზივარ დროებით რა მე 4 წელი
ხა მეოთხე წელია მეხმარებია რამდენი 1300 евро რამდენს გირცხავს კაფი რა არის და ჯერ არაფერი არ უთხრად შემოკარგო ველოდები წრიბა კაფი არ ვიცი რა არის და ნოსიევე არის სამსახურს არ გთხოვენ საბუთის გამო რა საბუთის გამო მომთხოვო სამსახური სამსახურში საფრანგეთში კაფეა აჰა საფრანგეთი არ ვიცი ხა საფრანგეთი ხანერად აქვს ხანერად არის მან თხოვინას თვითონ გაძლევენ აქ ეგრე არ არის აქ ფულს გაძლევენ და შენ იხდი ხირას აუ ქეთი რავი ყველაფერზე ვიფიქრე იმაზეც ვიფიქრე რომ წარბები მქონდა ახალი გაკეთებული და იმ საღამოს რეტინოლი წავისევი და მაინც მოხვდა ალბათ რა ვიცი მე ყოველთვის ვცდილობ რომ ამ იმას არ იმას რა ქვია შევეხო ხო და მაინც მოხვდა თქო რავი ხო იცი ყველაფერზე ფიქრობ და ამდენ ჯობია იქიმთან მივიდე ეს სიმართლე გითხრა და არაფერი არ იციან ამგენ მოუჯახს ექიმებმა მაგრამ მაინც აქ კაფე გიფინანსებს 70%-ო 20-ში ვიკეთებ ოპერაციას. აუ იმედია ტკივილები არ მექნება. მეგობრებო, გაქვთ იმას ლაზერული ოპერაცია თვალის გაკეთებული, ძალიან ტკივილები იცის ნეტა. სალი გაიხარე. ანუ თვალებს ვერ გავახელ თუ რა დამემართება ნეტა. ამეწובה თვალები თუ რა იქნება. იმიტომ რომ ძლიერ ტკივილი გამაყუჩებელი მაქვს გამოწერილი და რატო კი მარა. აუ იმ გლანდების ოპერაციის მერე მე მაქვს საერთოდ არის ტკივნეულიო. აბა რატო მაქვს ძლიერ ტკივილი გამაყუჩებელი გამოწერილი. ძალიან ტკივილი არის დისკომფორტია, უბრალოდ ცელეო. როგორ დისკომფორტი? არა ზოთხი გიქნება, გიგონება ნამსხრევები აქვსო. ოი დედა. პეტა მომყვება. ყველაფერი ინდივიდუალური ასელი. აჰა, მე 5 ჯერ გავიკეთე ლაზერი. 5 ჯერ რატო გაიკეთე? თითქოს თვალში რაღაც ჩაგივარდა. მე საშინელი შეგრძნება არის ეგ. შეიძლება სხვას გადის და შენ ცოტათი. შეგრძნება იქნება თვალში რაღაც ჩაგივარდა. უი დედა, მე ესე უნდა ვქნა? მიყვარხარო, გაიხარე, ინა ჩემო კარგო ხო, მაგრამ ტკივილი არ დაგტანჯავს. აუ არ მინდა რომ მეთკინოს კიდე იმ ხრა ტკივილს ვერ გადავიტან გლანდებს რაც გადავიტანე ვეღარ გავუძლებ აუ გლანდებზე ჯოჯოხეთი გამოვიარე ღმერთო ღმერთმა არავის არ დააჭიროს მაგის ოპერაცია აი მეთქე რა დღეები გადავიტანე ღმერთო თამი გაიხარე მეც გაკეთებული მაქვს გლანდები ვაი მე გახსნება არ მინდა ანუ ეპაში ცენტრკილი გამოუჩევლების გამოწერა 60 წესი არ შეგეშინდეს ვიცი მეც გამოვიარე ეგ ტანჯვა ვაი საშინელება არის კარგად შეგყარა ხარ. იმ გოგოს რატო ქონდა ბევრჯერ ლაზერი გაკეთებული თვალზე რა საინტერესოა. აღარ დაწერა მე კომენტარი. გაიხარ, მე არ დამაძინ მოიდე და აი. ისე ამბობენ ეგრე უფრო ჯობიაო.
მადლობა სოფო სელი მარიამ შეგელოს რას წარმატებები ჩემო კარგო რა უნდა ვთქო წარმატებებს კატარაქტამ იცის გამეორება და ეგ რა არის მადლობა თამი მადლობა თამი ანუ მე არ მიჭრიან თვალზე რაღაცას რო აჭრიან ზემოდან მადლობა თამი ანდრია მადლობა და მე მიკეთებენ პირდაპირ ლაზერს 3 წუთი ერთ თვალში 3 წუთი მეორე თვალში ესეთი გაკეთებული გაქვთ ვინმეს და 7 დღე უნდა დავისვენო სახლში ქუთაისში გავიკეთეთ არასდროს გამიკეთეს ოპერაცია ძალიან ვიტანჯე ქუთაისში კარგი ექიმები რომ გყავს როგორ გაიკეთე ნინი ანუ გაგიჭირენ ეს რაღაცა შეკნი თვალის ის რო არის კატარაქტა გაკეთებული მოხდა 1993 წელს არა კატარაქტა არ ყოფილა არასდროს გავუკეთებიათ ოპერაცია ანუ მე რასაც ვიკეთებთ ისეთი ვერ ვნახე ვერავინ ვისაც გაკეთებული აქვს კი გამიჭრეს ლინზა ჩამოსვეს თბილისში სხვა ვარიანტი არ განიხილებოდა ლინზა ხო სულ მაგით ბევრი არის კმაყოფილი ბროლი მაქვს ერთი თვალი ბროლის თვალი გაქვს არც ოპერაცია მტკივნეული მერე გაორება დამემართა და გავიკეთე ლაზერიო ისე ბევრი წერს გაორება ბევრს ემართება თურმე ლაზერული ოპერაციის მერე ანუ მე რასაც ვიკეთებ ხო ანუ ექიმი მითხრა შენ არაფერიო ისეთიო არ გჭირდებაო გაჭრის გარეშე გაგიკეთებო და ეს ღირს 2750 და ის გაჭრით რომელიც მეორე დღეს რო შეგიძლია უკვე მუშაობა ეგ ღირდა 3900 евро მარცის ტკივილიო ბევრი წლების მერე იცის გაორება ესეთი არასოდეს გაიკეთე რაფერს ნუ გეშინია ხო მაგრამ რომელი გაიკეთა სამნაირი თუ ოთხნაირი კეთდება გაჭრის გარეშე გაიკეთა თუ გაჭრით მე ვეტყვი დამამშვიდებელი მომეც 18 ხომი არ შემიძლია მე ოპერაციაზე ვერ შეტიოს ყოველწონე მომეც დამამშვიდებელი იმიტომ თუ არ დავლია დამამშვიდებელი ან შემიშვენ ვენაში ისე ცუდად ავარ პანიკები მაქვს თბილისში ახლა სალი შენ შემოკარგო ტკბილი ძილი ხო რამდენიმე წუთიანია თითო თვალი ხო ისა 3 წუთიანი გამოდის შემი ხო და მე არ მიკეთებენ მაია ეგრე გუგას არ გადამიდებენ პირდაპირ მიკეთებენ ლაზერს ხო და მაგიტო ეგ მაინტერესებდა რავი ვისაც ვკითხე არავის არ აქვს ეგეთი რაღაცა გაკეთებული ყველას გუგაა გადაწეული და მე რატომ მიკეთებენ გუგის გადაწევის გარეშე საინტერესო ავეც გოგო იყო მუშაობდა გერმანიაში თვალის კლინიკაში და მე კარგა Facebook-ში თორემ მკითხავდი არ მიწევენ მერქოვანას გენო
ეგ ხო გუგას ყველა ვარიანტში გაადიდებენ ხო მაგას ახლა კაცო ისეთ თვალის შესამოწმებლად რომ მიდიხარ ყველა იკეთებს მაგას ყველგან გაწვეთებენ კონტროლზეც აკეთებენ მაგას მადლობა ბათო მე მაგას კი არ გეუბნებით კაცო ეგ ვიცი ისედაც მე ვკითხულობ იმას გაჭრის გარეშე აი გუგას რო მოაცლებენ ეს გვერდზე რო გადმოდებენ და ლაზერს ურტყავენ ანუ მაგას არ მიკეთებენ მე მიკეთებენ პირდაპირ მეთქი თორე ხა მაგას კი არ ვკითხულობ ეგ მე ისედაც ვიცი სულ ვარ თვალის ეკიმთან 1-3-4 ჯერ ნამყოფი თვალის კონტროლზე და 4-ვე ჯერ ჩამაწვეთენ ეგ წვეთები თვალში ეგეც ვიცი გამაყუჩებელზე ხო ეგეც ახალი ტექნოლოგია სელერ ქონაზე მუდან დაამუშავებენ არ დაჭირდება გაჭრა ხო და ისეთი ვერ ვნახე თქო ვისაც ეგ აქვს გაკეთებული თქო მაგას ვამბობ რა იდება თვალში რამე უნდა ჩამიდონ დედა რა ვქნა არ გეტკინება ადვილი ვაიმე გული მისკდება არა ჯერ არ ნერვიულობ 19-ში ვინერვიულე კი რო და არ დაახრამ ხომო და არ დაგეხუჭოს თვალი გოგო თოს გუთოს დააფიქსირებენ აჰა კარგად შე როგორ ახარ ბლეფ ეს კი გაიგებ ვაიმე 19-ში არ დამეძინება ნერვიულობით სიგარეტ მოწევა არ შეიძლება თურმე და მე რა ხო გამოვალი კიდე და ეგრევე გავკიდებ სიგარეტს და გავაბოლებ გლანდებზე მითხრენ ვაიმე ოსელეო ვეღარ მოწევ სიგარეტსო ყელი ჩაგეწვებაო და მახსოვს გამოვიდით საათი ძირს დავდიოდი თქო და გავუკიდე სიგარეტს და დავარტყი ნაპას მეთქი ველოდები ახლა და ჩამეწვას ყელი რა ყელი ჩამეწვა არაფერი ყელი არ ჩამწვა უკიქინებდი სიგარეტს ვაიმე ვიღაცასთან რაღაცა გამომეგზავნა შემთხვევით მაპატიეთ მეც არა მიშავს მადლობაო გაიხარ ჩემო კარგო მეგობრებო ვიღაცასთან გამომეგზავნა რაღაც მაპატიეთ შემთხვევით დამეჭირა გაიხარე ბეტია მარტო არ წახვიდე გუგა გადადებულზე ვერ ხედავ კარგადო ეს იყო ბეტა მიყვება ისაც ამა გაკეთებული სამჯერომა გაკეთებული კაცო ეგ თვალის გუგის გადიდება ერთხელ მედიკი არა იმედის კლინიკაში თუ რა ქვია ხალო იმას იმედის კლინიკა ქვია ხო მანდ მეორედ რაღაცა თვალის კლინიკა იყო ახალი მზერა თუ რაღაცა მანდ და მესამედ აქ გავიკეთე ხო გაიხარე ჩემო კარგო შენც ასევე მადლობა ბათო ხო yes ჩემ ჯიში და ჯილახში არ არის ბრუტიანი მარტო მე ვარ მარტო მე მიკეთე სათვალე დარჩენილი არავის არ უკეთია ვიზე მემკვანე ეგ იმნაირია თვალები რომ ხუიოდან გამი სიზმარი ვნახევით რომ უსინათლო ვიყავი ეთქვა რომ ვფიქრობ ამ რაღაცებზე ჩამყვა გულში მადლობა ბლეფ ნასამსახური მომეწონა ძალიან და მესიზმება ხოლმე ხშირად სულ ბეშოლკები მელანდება ყველგანი ტასაცმელები სიზმარი ნახევით რომ უსინათლო ვიყავი საჩნელება იყო ტვინი მეთამაშება თამაშებს მიწყობს ჩემი ტვინი
მე თბილისში გავიკეთე მზერავოში მერაბ დორმა გამიკეთაო მაყოფილი ხარ აუ ისე კომენტარებში წერია ვიღაც უწერია რომ ორად ვუყურებდი ყველაფერსო მაგრამ იმ ექიმთან არავისანაც მე ვიკეთე კი რასაც ჩხაკუნებ აუ ამ აიფონში კიდე ყველაფერს ხმა ხო ისმის არ და ნელა ვატრიალებ სანთებელას და მე შენ ნერვოზი რო გაქვს თუ იცი მაია ამას კიდე რაღაცა მომქონდა მაღაზიიდან პარკი მეკავახეს რაღაცა და დედა გაგიშდა სინხუჯას თქმა არ შემოდის მადლობა ჩემო კარგო სუპერი ვარ ნამდვილად უაღრესად კარგი ადამიანია აჰა თან როგორი გვერდნერი ხმა იყო ყველა გაგიჟდე შენ ეს გაგიჟებული ხარ პეტროშკა კაი ახლა მეტყვი აღარ უნდა გაგიჟდე მადლობა რუსა რაღაცნაირ ხასიათზე ვარ მადლობა ჩემო კარგო გაიხარე მადლობა პეტია მარ შემოდის არც ხუჭუჭა არც ემა სენლავ გაიხარე კაი მეგობრებო წავედით რამე ფილმს ან სერიალს ვუყურო გავერთო გადავაყოლო გული გაკოცეთ